ძვირფასო რუსთაველებო, მოგმართავთ სრულიად საქართველოს ეროვნული ხსნის კომიტეტის თავმჯდომარე ვალერი მჭედელაძე, გაერთიანებული კოალიცია უფლის სახელით უფალია ჩვენი სიმართლე ბლოკში, რომლის ნომერია 7, სადაც მე ვიყრი რუსთავში კენჭს მეოთხე ოლქში და მოგმართავთ რუსთაველებს, მხარი დავუჭიროთ კოალიცია უფლის სახელით უფალია ჩვენი სიმართლე, რომელიც არის ერთადერთი ეროვნული პოლიტიკური ძალა, მასში გაერთიანებულია ეროვნული ძალები, გაუცვლელი პატრიოტული ორგანიზაციები, რომელიც იბრძვიან ქვეყანაში სამართლიანობის, კანონიერების აღდგენისათვის. ამიტომ ეს ძალა ერთადერთია, რომელიც თითოეული რუსთაველის სახლში მივა, თითოეული რუსთაველის უფლებებს დაიცავს. ამიტომ შემოხაზეთ ნომერი 7, რომელიც არის სამართლიანობისა და კანონიერების აღდგენი პოლიტიკური ძალა.